მოგესალმებით. თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს არხზე. სანამ შეკითხვას დავსვამდეთ ტაროსთან, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ პრემიერა. დღეს ტაროსთან დავსვათ ასეთ შეკითხვას. როგორ უნდა მოიქცეთ ჩაფიქრებულ სიტუაციაში და რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? Таро გაიშლება სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტი რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ის ვარიანტი იქნება თქვენი. შეგახსენებთ საუბრის თემას, ესე იგი როგორ უნდა მოიქცეთ ჩაფიქრებულ სიტუაციაში და რას მოგიტანთ ეს სიტუაცია თქვენ? რას უნდა ელოდეთ ამ სიტუაციიდან? პირველი, თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან. ჩაფიქრებული სიტუაცია. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? და მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ? რას გირჩევთ ტარო? ანუ აი ასე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. ესე იგი, თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან. პირველი ვარიანტი. თქვენი მოლოდინი. თქვენი ჩანაფიქრი დაკავშირებულია მამაკაცთან. შეიძლება ფინანსურად ძლიერ მამაკაცთან, რომელსაც აქვს კარგი შესაძლებლობა, ფინანსური კარგი შესაძლებლობა, კარიერა და ასე შემდეგ. ეს არის თქვენი მოლოდინი, რასაც ელით ამ მამაკაცისგან. ეხლა ჩაფიქრებული სიტუაცია. ჩაფიქრებული სიტუაცია. ჩაფიქრებული სიტუაცია ძალიან ახლოს არის, ძალიან დრო მაქვს მე მხედველობაში, ძალიან მალე მოხდება ეს სიტუაცია. მესამე, თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. ხო, თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. თქვენ აღმოჩნდებით იცით როგორ მდგომარეობაში, რომ ძალიან გაურკვეველ მდგომარეობაში არ იცით როგორ მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში, გესმით? თითქოს ფეხქვეშ ნიადაგი გეცლებათ. ესე იგი, იმდენად შეუფერებელ სიტუაციაში ხვდებით, რომ იმდენად შეუფერებელი აღმოჩნდება ეს სიტუაცია თქვენთვის, რომ თქვენ თვითონვე გრძნობთ, რომ არ არის ეს თქვენი ადგილი. მეოთხე. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? Ну, ეს სიტუაცია მოგიტანთ სხვათაშორის რაღაცა იმედების მიზნების ასრულებას მოგიტანთ და ალბათ არო რას გირჩევთ. როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, იცით რა არის? აი თქვენს ვერ გრძნობთ ამ სიტუაციაში კარგად, თუმცა მიზნების და ოცნების ასრულება ნაწილობრივ ჩანს. ნაწილობრივ არა. ძალიან ისეთი კარტია მოვიდა, რომელიც ესე იგი პასუხობს ასეთ შეკითხვას, რომ რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? ეს კარტი ისეთი მნიშვნელობის არ და ისეთ ინფორმაციას იძლევა, რომ ეს სიტუაცია თქვენ მოგიტანთ სიკეთეს, მიზნების ასრულებას, ოცნების ასრულებას, წარმატებას, გესმით? წარმატებას. და ტარო ნახეთ რას გირჩევთ? ტარო გირჩევთ თქვენ, რომ დაფიქრდეთ, დაფიქრდეთ, სანამ ნაბიჯს გადადგამდეთ. გესმით? დაფიქრდით, ყველანაირად აწონ-დაწონეთ სიტუაცია. არ იჩქაროთ. და მოდით აბა ვნახოთ მაინც როგორი ადამიანი დგას აი ამ სიტუაციაში. ესე იგი, აქ არ გამოჩნდა, აი გამოჩნდა მარტო პირველ არკანში, რომ ესე იგი თქვენ გაქვთ იმედი, რომ
იქნება ეს მამაკაცი ძალიან შეძლებული და ძალიან კარი ისა რო იტყვენ შეძლებული და ფინანსურად ძლიერი, კარიერულად და ფინანსურად ძლიერი. აბა ვნახოთ ეს მამაკაცი როგორ და ვინ დგას აი ამ სიტუაციაში მიღმა. არ ჩანს აქ ფაქტიურად, ხო? არ ჩანს. აქ ისევ გამოშდით თქვენ ძალიან ისეთი წარმატებული და ძალიან რო იტყვენ გახარებული. შეიძლება ითქვას გამარჯვებული ამ სიტუაციაში, ნახეთ, აი, გამარჯვებული ამ სიტუაციაში. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ღელვას აქვს ადგილი და ფიქრებსაც, შეიძლება ეს ღელვა და ეს ფიქრები გადაჭარბებული სიხარულის და მოულოდნელი სიხარულის შედეგიც იყოს. მოულოდნელი სიხარულის. და ესე იგი, ამ სიტუაციაში თქვენ ჩანხართ აი როგორც აი ესე ძალიან ისეთი გამარჯვებული, ამაყი და წარმატებული. ეს არის პირველი ვარიანტი, ჩემო კარგებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა. გისურვებთ ბედნიერებას, ოცნებების ასრულებას და კარგად ყოფნას. მეორე ვარიანტი, ესე იგი, ტაროს ვეკითხებით თქვენ, ესა, ტაროს ვეკითხებით ასეთ რამეს. როგორ უნდა მოიქცეთ ჩაფიქრებულ სიტუაციაში და რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? მეორე ვარიანტი. თქვენი მოლოდინი ჩაფიქრებული სიტუაცია, თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? და მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ? რას გირჩევთ ტარო? თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან. თქვენი მოლოდინი არის ასეთი, რომ ესე იგი, ამ სიტუაციიდან ელოდებით რაღაცა უსიამოვნებას და ძალიან უსიამოვნოდ ელოდებით თქვენ ამ სიტუაციას, მაგრამ სხვა რა გზა უნდა გაიაროთ, რომ იტყვენა ეს განსაცდელი. შემდეგ ჩაფიქრებული სიტუაცია. ჩაფიქრებული სიტუაცია მართლაც სავსე იქნება, რაღაცა ემოციურად დატვირთული იქნება, ემოციურად დატვირთული. ვნახოთ აბა როგორი რა განაპირობებს და ვინ განაპირობებს ამ ემოციებს. აბა ვნახოთ, როგორი ადამიანი. როგორი ადამიანი? ადამიანი, რომელიც ძალიან ისეთი ჩაკეტილია, ეს ადამიანი ენერგიას იღებს სამყაროდან და არის ჩაღრმავებული, აი რო იტყვიან, აი გადაფასებებს რომ ახდენ სავის ცხოვრებაში და სულიერების რაღაცა განვითარების ეტაპს რომ გადის და როგორ გითხრათ, აი ძიმე განსაცდელები რომ გამოუვლია ადამიანს, რაღაცა ძიმე განსაცდელები და მოკლედ არ არის ამ ასეთ ადამიანთან ურთიერთობა ადვილი. ადვილი არ არის. ეს არის სული აქვს ამძიმებული ამ ადამიანს, გესმით? სული აქვს ამძიმებული თავისი წარსულით, თავისი აწმყოთი. გესმით? მას ურჩევნია რომ იყოს დაფიქრებული, ჩაღრმავებული თავის თავში, თავის თავს სწავლობს, ასე ვთქვათ. როგორ გითხრათ, საკუთარ თავში ეძებს რაღაცას, გესმით? საკუთარ თავში ეძებს რაღაცას ეს ადამიანი. აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში როგორია? თქვენი ადგილი. თქვენ ამ სიტუაციაში შემოგაქვთ ძალიან ისეთი პოზიტიური ენერგია, პოზიტიური მუხტი. ძალიან პოზიტიური მუხტი შემოგაქვთ. და აბა მეოთხე ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია თქვენ? ეს სიტუაცია თქვენ მოგიტანთ
სიყვარულს, საპირისპირო სქესთან დაახლოვებას, რაღაც ახალ ურთიერთობას, ახალი ურთიერთობის დასაწყის ეყება საფუძველი. და მეხუთე, რას გირჩევთ ტარო ამ სიტუაციაში? ტარო ამ სიტუაციაში გირჩევთ თქვენ, რომ ძალიან, ესე იგი, ბევრი მოწინააღმდეგე გეყოლებათ თქვენ. აი, აქედან გამომდინარე, ბევრი მოწინააღმდეგე გეყოლებათ. და თქვენ მოგიწევთ აი ამ მოწინააღმდეგეების როიტყვიან მოშორება თავიდან, აი ეს მათი სიბრაზის თუ მათი უკმაყოფილების და ჩახშობა და ჩაქრობა მოგიწევთ, გესმით? დაწყნარება, აი ამ ხალხის დაწყნარება მოგიწევთ თქვენ. ხო, აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი, ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის. გისურვებთ მშვიდობიან ცხოვრებას. სიტუაცია მართლაც საინტერესოა. და მესამე ვარიანტი და ჩვენ ვეკითხებით ტაროს, როგორ უნდა მოიქცეთ ჩაფიქრებულ სიტუაციაში და რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? რას მოგიტანთ? თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან, ჩაფიქრებული სიტუაცია როგორი იქნება და თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში მოხოთება? და მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? და მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? ეს არის მესამე ვარიანტი. პირველი, თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან. თქვენი მოლოდინი ასეთია, რომ რაღაც ისე კრიტიკულად უყურებთ ამ სიტუაციას და თითქოს იცით წინასწარ რაც მოხდება. ეს უკვე თქვენში არის, უკვე ეს თითქოს ინფორმირებული ხართ, რაც მოხდება, რა სიტუაციაც იქნება. აბა, ჩაფიქრებული სიტუაცია ვნახოთ. ჩაფიქრებული სიტუაცია აქაც ამოვიდა რაღაც ესეთი ცოტა მძიმე, როიტყვან საკუთარ თავს რომ უნდა ჩაუღრმავდეთ, რომ აი საკუთარი თავის შეცნობის და სულიერების და აი გაბრწყინების და აი ასეთი. მესამე არის თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში, თქვენ ძალიან ემოციურად მიუდგებით ამ სიტუაციას. არ შეიძლება გულგრილად იყოთ აი ამ სიტუაციაში. და აბა, როგორი ადამიანი განაპირობებს აი ამ თქვენს ემოციებს, აი ესეთ ემოციურ მდგომარეობას? ხო, მამაკაცი, საკმაოდ ძლიერი მამაკაცი, საკმაოდ ვაჟკაცური მამაკაცი, აი შეიძლება თქვა ძალოვანი, ან თანამდებობის პირი, ან ფინანსურად ძლიერი, აი როიტყვე რაღაცით ძლიერი მამაკაცი, გესმით? აი ეს განაპირობებს აი ამ სიტუაციას, და რაც თქვენს ემოციებზე ძალიან დიდ ზეგავლენას მოახდენს. და მეოთხე, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? ეს სიტუაცია მოგიტანთ დახმარებას ამ ადამიანის მხრიდან. და მეხუთე, რას მოგიტანთ, ესა, რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, რომ ეს სიტუაცია მიიღოთ სათქვენოდ, ძალიან პოზიტიურია, ძალიან ჰარმონიულია ეს ყველაფერი თქვენთვის და ძალიან მშვიდობის მომტანი. აი ესეთი იყო ეს მესამე ვარიანტი. მინდა გისურვოთ შემოკარგო ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტარო სამყაროს არხი, დააკომენტარეთ ვიდეო და ასეთნაირად დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.